라디오. მოგესალმებით საზოგადო ებრივი რადიო ალღა FM 102.4 თქვენ პროგრამა ხაზის რადიოს უსმენთ უკვე დედაქალაქის დროით 10 საათი და 10 წუთია და სრული 45 წუთის განმავლობაში ამავე ტალღაზე თქვენთან ერთად ვიქნებით მე ეგა ტალახაძე და ჩემი კოლეგა ივანე ჯაფარიძე რომელიც ყოველ ოთხ შაბათს თქვენი მასპინძელია ამ სტუდიაში ბატონო ბანო მოგესალმებით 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 ჩვენს მსმენელს ვიდრე ჩვენი არაჩვეულებრივი საცნობი გვეტყვის რომ ნიჭიერდა გამრჯე ადამიანებზე და ყველაფერ ღირებულზე უნდა ვისაუბროთ ამ ეთერში რა თქმა უნდა დღესაც ასე იქნება და მსმენელს ვუთხრათ რომ პირდაპირ ეთერში დაკავშირების საშუალებები არსებობს ეს არის ტელეფონი ნომრებით 240-91-92 ან 240-92-92 ასევე სოციალური ქსელი კონკრეტულად ფეისბუქი სადაც ხაზის რადიო ქართულად ან ინგლისურად რომ აკრიბოთ ჩვენთან დაკავშირებას შეძლებთ და მოგცემ საშუალებას დიალოგისა მას შემდეგ რაც ჩვენ სტუმარს და დღევანდელი გადაცემის თემას წარმოვადგენთ ეს თემა და ეს ადამიანი კი ჩვენი ქვეყნის ისტორიის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და მონაკვეთია ამდენად ვისაც ისტორია გამორჩეულად უყვარს და ვისაც ღირსეულ ადამიანებზე საუბარი უყვარს ველით ამ ეთერში ხაზის რადიო ოთხშაბათი ვისაუბრებს წარსულისა და აწყოს სულიერ კავშირებზე კულტურასა და ხელოვნებაზე წერლობაზე პოეზიაზე საქართველოს სოფლებსა და ქალაქებზე ძველ ტაძრებსა თუ ციხესიმაგრეებზე ნიჭიერ გამრჯე ადამიანებზე ივანე ჯაფარიძე ხაზის რადიო აი წარსულისა და აწყოს სულიერ კავშირებზე იქნება დღესაუბარი რასაკვირველია ირფაზო რადიო მსმენელებო მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გელა საითიძე გადაცემის თემა კი ისეთია რომელსაც მაინც და მაინც ხშირად არ ახსენებდნენ ადრე აკრძალულიც იყო ჩვენ აღვნიშნავთ გამორჩეული ქართველის შეიძლება ასე ითქვას საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ მოღვაწეს საქართველოს ეროვნული საბჭოს წევრს საქართველოს განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერს თბილისის ქართული უნივერსიტეტის დამფუძნებელი საზოგადოების თავმჯდომარეს არტილერიის გენერალ-მაიორის ილია ჭავჭავაძის დიშვილის კონსტანტინე კოტე აფხაზის დაბადების დღეს რომელსაც აი ჩვენ ადრე ვიცოდით რომ 27 სექტემბერი იყო მისი დაბადების დღე 27 ნოემბერი იყო მისი დაბადების დღე, მაგრამ აი აღმოჩნდა რომ მისი დაბადების დღე ყოფილა 27 სექტემბერი და აი ბატონი გელა სწორედ მაგიტომ მოვიწვია, სწორედ მან აღმოაჩინა რომ ეს იმ წყაროებში 25 სექტემბერი იყო და ამის შესახებაც ბატონი გელა ისაუბრებს. სხვათშორის ბატონო ბანო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი როგორც წესი ინტერნეტში ხშირად არის ხოლმე ამ ტიპის ლაფსუსები გულისხმობ ფაქტობრივ მასალას და ამდენად ჩვენი გადაცემა კარგია რომ ამ მინიშნებით ჩვენ ვაზუსტებ ხოლმე ჩვენი ამოცანა ესეც არის რომ ისტორიას მაინც სიზუსტე უყვარს დამემოწმება ბატონი გელა და ჩვენ ვცდილობთ ის სპეციალისტების ადამიანები ვისაც თქვათ აი ბატონ გელას ძალიან დიდი ღვაწლი აქვს სწორედ აი კოტე აფხაზის ბიოგრაფიის ნებისმიერი მიმართულებით თარიღების თუ სხვა ისტორიული ვითარების დადგენაში მან არაერთი წიგნი მიუძღვნა მას და საერთოდ ძალიან დიდ და ნაყოფიერ მოღვაწეობას ეწევა მე მას მადლობას მინდა უთხრა იმისათვის რომ მან ისევ ჩემ ოჯახთან დაკავშირებული ისეთი დოკუმენტი და ისეთი წყარო აღმოაჩინა რომელსაც მე შემდეგ გამოვეხმაურე რა თქმა უნდა და ამ თვალსაზრისითაც მისი ეს კვლევა რომელიც იუნკრებზე იუნკრების ცხოვრებაზე და მათ ბრძოლაზე კოჯორტო მეხმელაში
აღწერდა იქ ჩემი ბიზა ჩემი ისტორიაც იყო. ბატონო, ერთი კიდე უნდა აღნიშნოს, ვიდრე კონკრეტულად კოტე აფხაზე დავიწყებდე ჩვენ საუბარს. დღეს 27 სექტემბერია, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, ეს არის ოხუმის დაცემის დღე და კარგია, რომ ჩვენი გადაცემა ნამდვილად სავსე იქნება იმ თემებით, იმ განწყობილებებით, იმ მოტივაციით, რაც რეალურად თითოეულ ჩვენგანს უნდა კონდეს, როდესაც ქვეყანაზე, სამშობლოზე, ერთიანობაზე და მის მომავალზე გვიწევს საუბარი ამ თემებზე. და სწორედ აი ნიშანდობლივი არის სწორედ ის, რომ სწორედ კოტე აფხაზზე გვექნება დღეს საუბარი, აი რომელმაც უდიდესი ღვაწლი დასდო იმისათვის, რომ საქართველო გადარჩენილიყო და საქართველო ყოფილიყო. ჩვენ ვიცით რა პერიოდები და რა ისტორიული კატაკლიზმები გამოიარა მან ამ ცხოვრებაში და ესეც უნდა ითქვას, რომ სწორედ ამიტომ ამ დიდი ქართველობის გამო კოტე აფხაზი ჩეკისტებმა დახვრიტეს 1923 წლის 20 მაისს და ისიც უნდა ითქვას და იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, რომ დღევანდელი ვაკის პარკის ტერიტორიაზე ხდებოდა ეს უბედურებები და რამდენი ქართველის სული და ძვალი დარჩა იმ მიწაზე. ისე რა საინტერესოა, მე ისიც დიახ, რა როგორი ცხოვრა და რა როგორი იღვაწა ამ ადამიანმა, რომ ისტორიას არ შემორჩა მხოლოდ როგორც ილია ჭავჭავაძის დისშვილი. აი გავშლით ჩვენ მაგ თემას, ბატონი გელა, ამაზე ისაუბროთ, მაგრამ მე მაინც მინდა თქვა, ახლა ერთი საიდუმლო გამომჟღავნა ბატონი გელასი, რომ აი კოტე აფხაზზე მუშაობა რო დაიწყო, ეს ამ რადიოსაც უკავშირდება. როგორ შეეხმიანა მიკროფონს სტუდიაში, რომ აი იმიტომ რომ ბატონ გელას ჟურნალისტიკის ფაკულტეტი არის დამთავრებული, მე რასაკვირველია საქართველოს ისტორიაში დაიცვა საკანდიდატო საქართველოს დისერტაცია, მაგრამ აი სწორედ კოტე აფხაზთან დაკავშირებით, სწორედ საქართველოს რადიოს ერთ-ერთი უნიკალური გადაცემის ქალბატონ მედია გეგეშიძე ყველას ამბობს, რადიო არქი თანაგზნობა იყო ესეთი გადაცემა მისი ავტორობით და სწორედ იქ გახმიანდა პირველად კოტე აფხაზის შვილის შესახებ და აი მის შემდეგ დაიწყო ბატონმა გელამ კვლევა და აი რა დონეზე მივედით, აგერ ჩანს წარმოდგენილია აი მის წიგნებში. მე ხო და ასე დავიწყოთ ბატონო, ანუ აი ამ ძვირფას პერიოდის მოგონებით, იმიტომ რომ მე მინდა რადიო მსმენელს გავუზიარო, რომ შემოვედით სტუდიაში, ვიდრე მიკროფონებს ჩავრთავდით, აი ესე ხელი მოგიდა მიკროფონს და რამდენი წლის წინ მივუჯექიო პირველად ამ მიკროფონს და ბძანეთ ბატონო. 71 წელს. ახლებს მოგახსენებ ჩავარ ძერფას. 56 წელს. დიახ. ინოლოს მოახსენებ ერთი მოწვევისათვის, მეორე მიესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს და მესამე პირდაპირ მეცემაზე გაცნობ პასუხს 1971 წელს მესამე კურსელმა ჟურნალისტმა პრაქტიკისათვის გამამწესეს საქართველოს რადიო კომიტეტში და ახალგაზრდულ გადაცემათა რედაქციაში, სადაც ბატონი ნოდარ ეთანიშვილი, მედიკო გეგეშიძე, გოგიგე მაჭავარიანი იყვნენ და დამხვდნენ მასპინძლებად. იმათ ხელში გავიარე პირველი პრაქტიკა და მიკროფონთან მაშინ მივედი პირველად. სხვა შორის ამ შენობაში არ იყო ეს იყო იმ დროისათვის კავშირგაბმულობის შენობის მეექვსე სართულზე და იქიდან დაიწყო ჩემი რადიოსთან ურთიერთობას და ჟურნალისტიკასთან ამ დარგში და იმ ძალიან კარგ ჟურნალისტებთან, ჩვენს წინაპრებთან, როგორებიც იყო ის დასახელებული პიროვნებები, რომელიც მოახსენეთ ამ წუთში, და მათ შორის მე ქალბატონი მედია, რომელთანაც მე და ძალიან დიდი მეგობრული ურთიერთობა მაკავშირებდა წლების მანძილზე, რადგანაც ისე ჟურნალისტიკის ფაკულტეტის კურსზე დამთავრებული იყო და აი ერთ დღეს სწორედ მედიას გადაცემაში, რომელსაც ძალიან მრავალფეროვანი მაყურებელი ყავდა, ერთ დღეს ერთ გადაცემაში გაიჟღერა სახელმა ნიკოლოზ აფხაზის შესახებ. და ის უკავშირდებოდა კანადაში ბაღია აფხაზის და ახლებით ეს ფრაზა იყო, რომელიც შესახებაც იქიდან დაბრუნებულმა ტურისტებმა ჩამოგვიტანეს ამბავია და მედიან ეს თავის გადაცემაში ძალიან ჩართო მიმტანოდ ჩართო. დიახ, და როგორც კი დამთავრდა ეს გადაცემა, აკრეფა ტელეფონი დაურეკა და მივესალმა და ვინ არის მეთქეს ნიკოლოზ აფხაზი პირველად, მე შენ კი არა გელა, მე პირველად გავიგე ამის შესახებ არაფერი ვიცოდი და მეც ვერაფერს ვერ გეტყვი და ერთი კი ვიციო, რომ მამამის ეს ემიგრანტია ვიღაც არისო და მამამისი კი კოტე აფხაზი ყოფილა და კოტე აფხაზი კი ილია ჭავჭავაძის დისშვილი. აი ეს გავარკვია ამ მცირე ხანში.
მადლობა უთხარდა იმის მერე რა თქმა უნდა მეც გამიჩნდა როგორც ჟურნალისტსა და როგორც ისტორიკოსს ჩემი ინტერესები ესო ვინ იყო გამეგო და ასე მივედი ამ იმასთან აფხაზების ოჯახთან და გვართან და ამ აქედან გამოდინარე ახლა დღეს შევო სიფასო და რადიო მსმენელებო მართლაც ტრაგიკული დღე არის გაგებით რომ 27 სექტემბერი ჩვენთვის თანამედროვე ისტორიაში ქართველებისათვის საშინელი დღეა სოხუმის დაცემასთან დაკავშირებით გავხსენებთ ამ ეპოქას და ამასთან დაკავშირებით სადაც თითქოს და მე პირდაპირ გაგრძელება იმ ძიმე დღეების რაც სოხუმის დაცემით მოგვაყენა ჩვენმა დიდმა მეზობელმა და რომელიც დღესაც გრძელდება და სოხუმის დაცემამდე იყო საქართველოს დამოუკიდებლობის დაცემას და იქაც მისი ღვაწლი იყო იმ დიდი მეზობლისა და იმას შეეწირა ჩვენი დღევანდელი საუბრის გმირის კოტე აფხაზი. კოტე აფხაზის შესახებ ერთს კიდევ დავაზუსტებ, მაგრამ რადგანაც უფლება მომცეს ჩვენმა მასპინძლებმა, რომ კოტე აფხაზი დაიბადა 1867 წლის 25 სექტემბერს სოფელ კარდანახში, სიღნაღის მაზრაში. თავადების ნიკოლოზ შერმაზანიძე აფხაზის ოჯახში და დედამისი გახლდათ ნინო ჭავჭავაძე, ილია ჭავჭავაძის უფროსი და. აი ამ ოჯახში დაიბადა მესამე შვილი, რომელსაც კოტე კონსტანტინე დაარქვეს. ეხლა რა შეეხება დაბადების თარიღებს? დაბადების თარიღი არაფერი ახალი არ მომიგონებია. თავისი ხელით შევსებულ ანკეტებში, განცხადებებში და სხვადასხვა თვითონ კოტე აფხაზი თავის ხელით წერს დავიბადე ამა და ასე შემდგომ. და რაც შეეხება იმ ლაფსუს, რომელიც ეს არის სხვას რო თავი დავანებო და დავანდელი მას არის საქართველოს ენციკლოპედიაში წერია. სტატიის ავტორი ჩემი მეგობარი საერთაშორისო ისტორიკოსი გაიგაცი უშანგის სიდამონიძე გახლდათ, მაგრამ იქ არის მე მგონი მართლა ლაფსუსურია. მე-11 და მე უნდა იყოს მე-9. გადაადგილება მოუწოდეს. ერთი ჯოხია გადაადგილებული. და ინტერნეტს კიდევ ერთი ძალიან ცუდი თვისება აქვს, თუ რომელიმე წყარო მარტო ამოიღებენ იქიდან. კი, კოპირების პრინციპით. ასე რომ ეს არ არის დიდი უბედურება, მაგრამ მაინც არის თავის დაბადებისა თავის ხელით. თავის ხელით ჩაწერი. გონიშნულდეს ეს როცელოლა დღეს ამას აბიტო შევეხეთ. ეხლა ის უნდა ითქვას ბატონგელა რომ აფხაზები არიან აი აფხაზი თავადების შარვაშძეების ერთი შტო. კი ბატონო. რომლებიც შემდეგ გადაასახლეს, აღარ გაჩერდებოდნენ აფხაზეთში და გადავიდნენ შემდეგ კახეთში. აი გვარის ეტიმოლოგიაზე ხომ არაბო, გვარის წარმომავლობაზე. აი აქ იმ ადგილიდან მოგახსენებია. ეს ცნობილი ფაქტია ისტორიაში 1827 წელს ერთ-ერთი აფხაზეთის სამთავრობო სახლის ერთ-ერთი წარმომადგენელი ტოვებს აფხაზეთის ტერიტორიას და გადადის კახეთში. მიეკედლება კახეთის მეფეს თემურას. მანაც თემურასაც ეს ამ დიდებული გვარის წარმომადგენელი მიიღო და ერთ-ერთი ამოწყვეტილი ვაჩრაძის ადგილი მამული მიუბოზა, ასე წერია ისტორიულ წყაროში, მიუბოზა. ეს მიბოზება კარგი იყო მეფესა და იმას შორის, აფხაზებს შორის, ამაში გადმოსახლებულ აფხაზებს შორის ურთიერთობა მაშინვე კარგი დამყარდა, მაგრამ თავის სიცოცხლის მანძილზე გუნი დღესაც კი გრძელდება, ვაჩრაძეებს ვერ მოეშუშებიათ ეს ტკივილი, რომ მერე რა ამოწყვეტილი ის ოჯახი იყო თუ დანარჩენი აფხაზის კი არ ვიყავით. ვაჩრაძეები ამოწყვეტილი და ამდენად მუდამ ჰქონდათ ერთმანეთთან დამოკიდებულები, ესე ძალიან ძიმე დამოკიდებულება მეტყველო. ბატონო, ვიდრე განვაგრძობდეთ აზრიც არ მინდა გაგიწყდეთ და მოდით მსმენელს მოუსმინოთ, გველოდება უკვე კარკახანია და დაბრუნდეთ ეთერში. ალო. დედამშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემაა. სულ ყოველთვის ველოდებით შაბათს რომ ამ ისტორიის საკითხებზე, ლიტერატურის საკითხებზე გექნებათ საუბარი. დი. და დღეს მართლაც რატომ ისრულდა? თავით მოწეს ბატონი გელა
სასურველი სამლა სტუმარია და ახლა მე ერთი ნახანდეს 27 სექტემბერს აფხაზეთის სახელმწიფო დაცემის დღე ამასთან დაკავშირებით პატარა ეს განმარტება მინდა თქვენგან ბატონო გელან და ესეთი ცნობილია რუსეთის სამოქალაქო ომის დროს დენიკინის რაზმები შემოიწან აფხაზეთში და ვალიკო ჯუღელი გაგზავნეს მაშინ თავის გვარდიით ერთ-ერთი თავადი თვარსები ჩიჩუა შესთავაზა რომ მოგეხმარებ ერთად იბრძოლოთ მარაწინააღმდეგო და ამ პარტავანმა სიბეთზე გამოიჩინა ვალიკო ჯუღელმა და მე თავადების გვარდით არ ვიბრძოლებო მას განაწყენებულა ეგეს ასმოდა და აი სადა მაინტერესა ხა თქვენი აზრი ერთი საფუძველი სახიდან ხობარ იღებს აფხაზების ანტიკართული განწყობილება უშეება ხა თადასეც არ იყოს მაგრამ რაღაცა წილი ხო არ უძღვის მაგას ამასთან დაკავშირებით კაცო აფხაზებით ისეთივე ქართველები იყვნენ როგორც იმერლები გურულები და ხო არ იღებს სათავეს ეგო იმ განაწყენებულ და თავადის დიდი გავლენა ჰქონდა აფხაზეთში რა თქმა უნდა და კი ბატონო, კი ბატონო. მადლობა ბატონო. მადლობელი ვარ შემოსვლისათვის, ეთერში შემოსვლისათვის. სიამოვნებით მოგახსენებთ, ოღონდ ერთი რაღაცა თავიდან მოგახსენებთ, რომ ჯუღელზე თუ გავამახვილეთ ამ შემთხვევაში ყურადღებას, ისეც არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ანთიმოზ ჯუღელი გახდათ ვალიკო ჯუღელის მამა, რომელიც წლების მანძილზე მსახურობდა და მუშაობდა აფხაზეთში, რომელიც ძალიან უყვარდა აფხაზ საზოგადოებას, აფხაზებსაც და იქ მაცხოვრებელ ქართველებსაც, რა თქმა უნდა, და ისინი მისი ოჯახი იყო ძალიან ავტორიტეტული. რა შეეხება ვალიკო ჯუღელს, მას ჰქონდა თავისი ძალიან ვაჟკაცი კაცი იყო ერთგული და ასე შემდგომ საქართველოსი, იმის ისეთ ოჯახში იყო აზელი, მაგრამ როგორც ასე პარტიული გადახრები რაღაცები ჰქონდა, ერთხანაზე იყო სახალხო გვარდიის ესა, შემდგომ ის იმ იყო ეს ბოლშევიკების მომხრეობა დასაწყისში, შემდგომ გადმოვიდა მენშევიკების მხარეზე, ჟორდანიას მხარეზე და მერე ჟორდანიას ეს იყო თაყვანის მსმენელი იყო და სხვადასხვა არ მინდა და ახლა ამაზე ყურადღება გამახვილებია, მაგრამ დიახ ვალიკოს ჰქონდა რაღაცა ისეთი, რომლებაც სხვასო თავი დავანებოთ, ჩემო ბატონო. ვალიკო ჯუღელმა დაუჭირა რა მხარე ჟორდანიას გამონათქვა სტუდენტმა მოსკოვის უნივერსიტეტის სტუდენტი გახლდათ ილიას გარდაცვალებაზე ტელეგრამა არ გამოაგზავნა მოსკოვის სტუდენტთა სათვისტომო რატომ იმიტომ რომ ჟორდანიამ თქვა მანამდე მე რა ვქნათ გასაც დღეს რო ჭრია რომ ხო ნაფოტები ცვივა და აი ზუსტად ეს სიტყვები დღეს რომ ჭრია ნაფოტები ცვივა ვალიკო ჯუღელმა გამოიმეორა მოსკოვში სტუდენტთა სათვისტომოს სტუდენტებზე და ტელეგრამა არ გამოაგზავნია თავის თანა ტოლებს ქართველ სტუდენტობას ილიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ესეთი ფაქტები არის და ახლა ეს შეიძლება პიროვნულად ერთკაცი ვილაპარაკოთ, მაგრამ როცა საქმე ეხება ორი ხალხის დამოკიდებულებას, აფხაზებისას და ქართველებისას, მაშინ წინაპლანზე ალბათობია მისი მამის სახელი ახსენო, რომელიც ძალიან დიდი ავტორიტეტი გახდათ მიმეორებ აფხაზებისათვისაც და ჩვენთვისაც ქართველებისათვის, რა თქმა უნდა, ანთიმო ჯუღელი გახდათ მისი გარდასახელი. რა თქმა უნდა, მაშინ შეესო დიახ ვალიკო ჯუღელი იყო აფხაზეთში სწორედ დენიკინის შემოსების დროს იყო ის გენერალ კონიაშვილთან ერთად და დავის საქმე ქართული საქმეს რაღაცები გააკეთეს მაშინ ესეთი არ არის ხო და რა შეეხება კონკრეტულად იმაზე გავამახვილოთ ყურადღება რომ აფხაზებთან ეს მოუვიდა და ისედაც ქართულები ვითარებას მე მგონია არ იქნება კიდევ ერთი მსმენელია ბატონო გელა ესე ბატონო გელა თქვენ რო ბძანეთ ეხლა რომ აი პარტიულობამ გადახარა პარტიულობა რო ყოფა საქართველოს დღემდე ვერ ხვდები ეგეც არის არა ვარ და პარტიების 200 პარტია მაშინაც დამოუკიდებელი საქართველოს პირველი დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდშიაც ამ მრავალ პარტიულობამ დაღუპა და დღესაც ეგ ყოფავს და ვერ ხვდები ამ თემას არ გავყოთ თო კოტე აფხაზი გვერდით დაგრჩება და მოდით მენას მოუსმენთ ისევ ალო ეს მაგასამები და თემასთან ახლოს თუ შეიძლება მაგალითი ხო ის აიმიდან კალკატონა ეტა ბატონო გამენ ეს რომ ის კლას ურჯიფოსტი სტუმას თემინა დიფოსონი აკლასრე საიარი ზიერე დღეა აფხაზეთი დაცემის დღე ქიონისაც ყველა გამისცა მინდა ერთი პარალელში წაგეკითხოთ ესენ თემის უფლებას ბა ბა ბატონო ჩემო დიახ რასთან აფხაზეთი
აფხაზეთი, სამოსავი თქმილი. აფხაზეთი, დედასავი თქმილი. გვინაცნობა შენი რესა, შენი ზღვადამ ზერო. შენი წინდა იღოზიოს თემა საქართველომ. შენ სიცოდა სიყვანინე გულში ნანაზგენტო. აფხაზეთო, ჩვენო დარდო. დიდი მადლობა მადლობა. დედაქალაქის დროით 10:00 და 30 წუთია. ეს არის პროგრამა ხაზის რადიო. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი გელა საითიძე. ვსაუბრობთ გენერალ კოტე აფხაზზე, რომლის დაბადებიდანაც 150 წელი გავიდა და მოდით ერთგვარად მისი რეგალიები ჩამოვუთვალოთ მსმენელს, ვინც იცის ხომ კარგი, ვინც არა და შეგახსენოთ. ეს იყო საზოგადო პოლიტიკური და სამხედრო მოღვაწე, არტილერ ის გენერალი 1921-23 წლებში ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტის წევრი და სამხედრო ცენტრის ხელმძღვანელი, საქართველოს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ფუძემდებელი და ამავე პარტიის თავმჯდომარე 1921-23 წლებში. მაგრამ ვიდრე ამ რეგალიებს შეიძლება გავშალოთ, აი ეს თემები დაიწყო სწორედ რომ ვიცდიდან ხომ მისი სამხედრო განსწავლულობა, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ახლა ჩვენ მსმენელებზე ალბათ განსაკუთრებულად იმანაც იმოქმედა, რომ აფხაზზე გვაქვს დღეს საუბარი. აფხაზზე გვარად კოტე აფხაზზე, აფხაზი, რომელიც შერვაშიძეთა გვარის წარმომადგენელი იყო, მისი წინაპარი და აფხაზეთიდან გადმოსული და დიდი ქართველი გალერეაში შევიდა, როგორც ეროვნული მოღვაწე და როგორც ქართველი მოღვაწე კოტე აფხაზი. ეს არის სწორედ ერთი მაგალითი იმისა, რომ საქართველო და მისი სხვადასხვა კუთხეები ერთიანობაში იყო და ერთი საქართველოსათვის იბრძოდა მუდამ და ყოველთვის. ახლა წეღან ბრძანეთ და მკითხეთ გვარის შესახებ, დიახ, ეს აფხაზები გადმოსული კახეთში მეფის სახლთან დაახლოებული და რაღაცა, და კახელებმა დღესაც გრძელდება მათ იციან ასეთი შემაძვერფასმა კახელებმა გვარის წარმომავლობის მიხედვით შეარქვევენ ხოლმე კაც გვარსაც კი, და ესე გახდა აფხაზეთიდან გადმოსული აფხაზი შერვაშიძეები კახელთათვის ვინ არიან, რომ იყვნენ აფხაზებია დასავლეთიდან გადმოსული, და თანდათანობით შემდგომ ეს გვარი დაუმკვიდრდათ მათ და ესე, და რაც შეეხება მათ დიდ წინაპარ შერმაზან აფხაზის დაახლოებული იყო თეიმურასთანაც, ერეკლესთანაც და შემდგომ მისი შთამომავლები, ასევე სახელოვანი გახდნენ რუსეთთან შეერთების შემდგომ და ამ ოჯახიდან, ამ გვარიდან არაერთი დიდი მოღვაწე, სამხედროც, პოლიტიკურიც, მხატვრები, მუსიკოსები და ასე შემდგომ გამოვიდნენ და საქართველოს ისტორიაში შეიტანეს ძალიან დიდი წვლილი და სახელი დატოვეს მათ. აი ამის შესახებ. რაც შეეხება ახლა კოტე აფხაზს, კოტე აფხაზი თვითონ წაგანას ითქვა ამის შესახებ, დაიბადა კარდენახში, დედა გახდა ილია ჭავჭავაძის უფროსი და ნინო ჭავჭავაძე აფხაზისა, მამა იყო ნიკოლო შერმაზანის ძე აფხაზი, და ამ ოჯახში ეს იყო მესამე შვილი გიგოს სიმონისა და შემდგომ იყო კოტე კონსტანტინე და მე ერთი დაიყავა, და ანუ ოთხი შვილი. ერთადერთი ბედნიერი ესა ალბათ დაზმათა შორის, ილიას დაზმათა შორის ნინო აღმოჩნდა. ოთხი შვილი დანარჩენი ილიას დაძმანები და თვითონ ილიას უშვილძიროდ გადაეგუ ამ ქვეყნიდან, და ეს იყო ძალიან დიდი ესა. ამდენად ილიას განსაკუთრებული და სათუთი სიყვარული ჰქონდა თავისი ამ დიშვილების მიმართ, და მათ თვითონ ფეხის ნაბის, როგორც იტყვიან, ზვერავდა, წონიდა და აფასებდა. ბატონო, თავად ილია ჭავჭავაძის მემუარებში, დოკუმენტებში, მასალებში, პირად მიმოწერაში ხვდებით სადმე ინფორმაციას, ან თუნდაც ხსენებას კოტე აფხაზისა? არის ილიასთანაც, მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვით, ით დაესვა ერთხელ კითხვა და ილიას მოგონებებში წერია, რომ ილიას კითხეს, რატომ არ უწყობო ხელსო თქვენი დიშვილიო კოტეო, გამოჩნდესო და რაღაცა საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოვიდა. ილიას არ უნდოდა, თვითონ ილიაებნა არ უნდოდა, რომ ეს საზოგადოებრივ შებაზე გამოსულიყო, რადგანაც თვითონ იყო ჩართული ამაში და მე იმზე და ერიდებოდა. მაგრამ სადაც იყო, კოტე იყო ძალიან ნიჭიერი ბიჭი, კაცი, ახალგაზრდა კაცი, რომელმაც დაამთავრა თბილისის კადეტთა სასწავლებელი წარჩინებით,
მერე გააგზავნეს პეტერბურგში კონსტანტინეს სახელობის უმაღლეს საარტილერიო სკოლაში. ესაც ერთ-ერთი პირველი ის არის უმაღლეს საარტილერიო სკოლას ამთავრებს, თანაც სამეფო გვარის წარმომადგენლის სახელობის იყო ეს კონსტანტინე. ის დაამთავრა და ჩამოვიდა და დაიწყო მისი სამხედრო კარიერა. და თავიდან ესეთი ნიჭიერი იყო, ესეთი თავისი შესახედაობით, ზრდილობით, თავდაჭერილობით, სამართლიანობით, რომ 1892 წელს 25 წლის ბიჭი აირჩიეს ოფიცერთა ღირსების საბჭოს წევრად, სასამართლოს წევრად. საბჭოს კი ღირსების სასამართლო იყო მოგესალმებით, მაშინ იმის წევრად 1913 წლამდე იყო ამ საბჭოს უცვლელი წევრი, რადგანაც მისი სიტყვა იყო წონიანი ღირებული და თვით ოფიცერთა შორისაც კი აქ იყო. და რაც შეეხება დაწინაურებას, ერთგვარად ილიამ ხელი შეუწყო იმით, რომ ის 1899 წელს შეიყვანა საქართველოს თავადაზნაურთა ბანკის საკონტროლო კომისიის წევრად. კოდე და იყო საკმაოდ დიდხანს. მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელს შევახსენო, რადიო მსმენელთა იმ ნაწილს, რომელიც არ ამხოლოდ გვისმენს, გვიყურებს კიდეც საიტზე რადიო 1.ჯი. თუ საშუალება გაქვთ, შეგიძლიათ შემობრძანდეთ და იხილოთ, როგორ გამოიყურებოდა კოტე აფხაზი, როგორი წარმოსადეგი ახალგაზრდა ზრდა და მამაკაცი გახდათ. ჩვენ კიდევ ორი მსმენელი გველოდება, ბატონოვანო, რომელთანაც მექნებათ ხოვნა თემასთან ახლოს გამოთქვით თქვენი მოსაზრება ან დასვეთ კითხვა, თორე ამ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში გადაცემის დროს სრულად ამოგვეწურება. ვერ მოასწრებთ რამეს. გისმენთ? მოგესალმებით. დიახ. გისმენთ? გისალმებით, ბატონებო. მოგესალმებით. კონკრეტული კითხვა მაქვს მე. დიახ. აი, ერთი და იგივე პიროვნება აქვს სხვა და სხვა. ოფ, ახალი, რომელიც კოხტა აფხაზი გახლართ ილიას მეგობარი. იყო მისი სიძის, ანუ ნიკო აფხაზის ბიძაშვილი, კარდანახელი. და ილიას იყო უნივერსიტეტის მეგობარი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ის იყო კოხტა აფხაზი და რაც შეეხება კოტი აფხაზი იყო დისშვილი. სხვა შორის თქვენ კი არ ერთხელ ერთმა პროფესორმა, თუ შეიძლება გადახურვასავით გავაკეთეთ, წიგნი ვაჩუქვე ჩემი ერთ ჩემს მეგობარ პროფესორს, კოტი აფხაზზე გამოსული წიგნი და მეორე თუ მესამე დღე შევხვდა და მითხრა, ბიჭო, რა კარგი წიგნი დაგეწერია კოხტა აფხაზზე, კაცო, წამიკითხავდა. Ну, ჩამეღიმ ახლა, აშკარა იყო, რა ქონდა მე ჩემი წიგნი წაკითხული იმ მომენტისათვის, თორე კოხტა აფხაზზე სხვა არის და კოტი აფხაზზე სხვა არის. მე მგონია ჩვენ მსმენელს დააკმაყოფილებს, რომ ესენი სხვადასხვა პირობები. კიდევ ერთი მსმენელი გვერდება, ბატონო, ალო. მსმენთ ერთი ხართ? ალო, მოგესალმებით. მოგესალმებით. წურებს ძალიან კარგი გადაცემა, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის და ასეთი ორი კითხვა მექნება. აი, თქვა ყოველთვის როცა ახსენებენ კოტი აფხაზს, ახსენებენ რომ იგი არის ილიას დიეშვილი და მე მგონი ეს პიროვნება ისედაც გამოჩენილი პიროვნებაა და კი, ვიტყვით მაგაზე. მისი ადგილი ნახა და ამის გარეშე შეიძლება მისი. რა თქმა უნდა, სწორედ ამაზე ვისაუბრეთ ახლა და კიდევ ერთი მსმენელი და შემდეგ უკვე მართლაც ამ ადამიანის დამსახურებებზე ვისაუბროთ. ალო. მოგესალმებით, დიდი მადლობა არაჩვეულებრივ გადაცემას გაქვთ ყოველთვის. შეკითხვა მაქვს ესეთი კონკრეტული, შეიძლება თქვით, მაგრამ მე ვერ მოვისმენ. ნამდვილი გვარი რა იყო კოსტა აფხაზის? კოსტა არა, კოტე, კონსტანტინე. კონსტანტინე აფხაზი. აფხაზი გვარი იყო ეს თავი? არა, ეს გავუცხადა და ისე იყო შერვაშიძეთა საგვარეულო. ეს არის აფხაზი შერვაშიძეთა შტო? ერთი რომელიც თემურაზის დროს გადაასახლეს. ხო, და აი ანუ გვარად იყო შერვაშიძე. კახეთში შემდეგ დაუკვიდრდათ აფხაზის. რადგანაც ჩემო ძვირფასობა, ჩემი ხმა ახლა მთელ საქართველოს წლება და შეიძლება სხვაგანაც სვების გვისმენენ მის გარეთ, საზღვრის გარეთ. არის ასეთი ორი აზრი გაჩნდა, რომ ეს არ იყო შერვაშიძეთა საგვარეულო წარმომადგენელი, სხვა გვარს ეკუთვნოდა აფხაზთა სათავადო გვარს და ასე შემდგომ. ჩემთვის სავარი ამოსავალი არის 1892 წელს გაზეთ „ივერიაში“ დაიბეჭდა დიდი და ვრცელი წერილი აფხაზების შესახებ.
დასაწყისშივე მას აქვს გაკეთებული სარედაქციო შენიშვნა, რომ აფხაზები ამადა რაზე და ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ გადმოვიდნენ დასავლეთ საქართველოსა და თეიმურაზმა მიუბოზა მას მიწა. და იქ არის რომ შერვაშიძეთა წარმომადგენლები იბერიაში არის ამ დროს ის დაბეჭდილი და ივერიის ნომერს ხელსაწერს ილია ჭავჭავაძე. ჩემთვის ყველაზე დიდი მოწმე ამ შემთხვევაში ილია ჭავჭავაძე მგონია, რადგანაც თავისი სიძის წარმომავლობის შესახებ უფრო მეტი ეცოდინებოდა მე მგონია და ამას ვეყრობი და შეიძლება მე რაღაცაში ვცდებოდი, მე არ ვიზინდებ. მაგრამ ილია არ შეცდებოდა ახლა ამაში. მაგრამ ილიას მიმოწმე მე და თუ ილია შეცდა თავის სიძესთან და დაბრუნდა ახლა ილია ჭავჭავაძე. კარგი, დიახ ბატონო გელა, ეხლა მოდით უფრო დარჩენილი დრო. აი ბატონო გელა, დარჩენი ბატონო. უნდა ვთქვა, აუცილებლად უნდა შევეხოთ აი კოტე აფხაზის ქართულ უნივერსიტეტის დაარსებასთან დაკავშირებული ეს საზოგადოების დიდმა ნაწილმა არის აუცილებლად ბატონო. ბანო და ეხლა ერთებას რადგანაც ჩვენმა სმენელმა შეკითხვა დაასრულა. ესო ცნობილია, ეს ჩემ წიგში მიწერია ზუსტად მაგის შესახებ, რაც შევნა შემკითხულმა ბზანა, რომ ილია ისეც ეყოფოდა, ილია თავისთავად იყო. ილიას დიშილობა ეყოფოდა. ეს აგერგვიდებს სიგიდა წავიკითხოთ უბრალოდ. რადგანაც ესე ჩემის არ არის ეს სიტყვები. ამ სიტყვები, ეს სიტყვები გაისმა იმ დროს, როცა ახალგაზრდა კოტე აფხაზზე წამოაყენეს აღმოსავლეთ საქართველოს, ანუ თბილისის გუბერნიის თავადაზნაურთა წინამძღოლად. 45 წლის კაცი, ახალგაზრდა კაცი, მარშლა, მარშლისება. ხო და მაშინ და აირჩიეს, იყო ძალიან დიდად. კოტე ამბობდა, არ მინდაო ბატონო. არ უნდა და იმაში და გაიყვანეს და დიდი ხმათა დიდი უმრავლესობით აირჩიეს მარშლად. და ქუთაისელებს არ გამორჩა და ასეთი რაღაც. ქუთაისში გამომავალ გაზეთში დაიბეჭდა ცნობა. აი კაცი ქუთაისელებს ერ. სხვები თავპირსიტყვიერი არიხა მე გამიოშვა. ეს კაცი უარსამობდა და მაინც გავედო. და ესე იგი რაღაც ღიმილგან გარეული იყო ესე ქუთაისური. რეპლიკა ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ეს ასე იოლად არ გადახარშეს ქართველმა ეროვნულ დემოკრატებმა, გაზეთ კლდის გარშემო შემაკრებილმა ხალხმა. უპასუხა მას, ეგ არავის შეეშალოს ეგეთ რაღაცა დაახლოებით ეგეთ. კოტე აფხაზი თავისთავად არის კოტე აფხაზი. კაცი ღირსეული, თავადი კოტე აფხაზი. მაგრამ მისი ბედნიერება ის არის, რომ ნიჭიერსა და კარგას გენიოსი ბიძას რო აღმოაჩენს. არავითარ ის არ არის, აღვეს ილიას ბიძაობა დაიყვანა ეს ამ დიდ საქმეზე. ბატონო, კოტე აფხაზი და უნივერსიტეტი. კი ბატონო, ახლა ძალიან დროული ეგ შეკითხვა და აუცილებელს უნდა ვთქვათ, რომ რადგანაც 100 წელი მოდის აგერ ჩვენი უნივერსიტეტის დიუბილიზამისა და კოტე აფხაზს აქვს ერთ-ერთი ძალიან დიდი როლი ამ საქმის მოგვარებაში. რატომ? იმიტომ რომ კოტე აფხაზი როცა ის პეტერბურგში იყო როგორც სახელმწიფო საბჭოს წევრი, რამდენიმე თვე იქ მოუწია, ის იყო აღმოსავლეთ საქართველოს თავადაზნაურთა მარშალი და ხშირად უწევდა პეტერბურგში ჩასვლა და იქ ხვდებოდა ის თავის მეგობრებს. ეს მეგობრები გახლდათ ზურაბ ავალიშვილი, ივანე ჯავახიშვილი და ნიჟარე და სხვები და სხვები იმ დროისათვის, რომლებიც იქ იყვნენ და ამათთან ჰქონდა ურთიერთობა, ახლო ურთიერთობა. და ის საქმის კურსი იყო, რომ ივანე ჯავახიშვილი ეპირებოდა ამ უნივერსიტეტის დაარსების საქმეს, აწყობდა მთელ შეხვედრებსა და იმას მოსკოვში, პეტერბურგში და მის იქაურ ქართულ საზოგადოებასთან და რა თქმა უნდა მან იცოდა. და გარდა ამისა ივანე ჯავახიშვილი თავადი იყო და მისი წინაპრების და ახლობლების შედიოდა იმაში აღმოსავლეთ საქართველოს თავადაზნაურთა რიცხვში, ხო? და ზურაბ ავალიშვილის ასევე თავადი აღმოსავლეთ საქართველოსა და ამათი ისეც იყო მარშალი კოტე აფხაზი. ესეც და როცა იქ კიდევ ჩვენ ბევრი რაღაცები გამოგვცა სათქმელი, მაგრამ ეს მოასებთ ალბათ ყველაფერზე თქმას, მაგრამ როცა საკითხი დაისვა უნივერსიტეტის გახსნის შესახებ ან დაარსების შესახებ, კოტე აფხაზი იყო ის პირველი კაცი, რომელიც ხარში დაუდგა ივანე ჯავახიშვილს. და ივანე ჯავახიშვილი როცა პირველი სხვა ჩაატარა მან უკვე 1917 წლის გაზაფხულზე თბილისში ჩამოსულმა, კოტე აფხაზი რამდენ სამ თუ ოთხ კაცს შორის იყო იმ კრების
პირველი შეკრების წევრი, რომელსაც შემდგომ დაფუძნებელი ამ პირველი კრებელსო და სადაც იოანესთან ერთად იყო ლორდკიფანიძე, კოტი აფხაზი და ქალბატონი ჯამბაკურ ორბელიანის. აი ეს იყო და მე ეს გაიზარდა რიგი და იქედან მოყოლებული. კოტი აფხაზე სულ მუდამ ხარში ედგა იოანეს და ერთი მომენტამდე, რომელშიაც იოანე ძალიან გულნატკენი დარჩა, იმიტომ რომ როცა საქმე მივიდა და 1917 წლის დეკემბრის ბოლოა უნივერსიტეტის გახსნის საკითხი უკვე გადაწყვეტილია თითქმის, რომის იანვარში უნდა მოხდეს დავით აღმაშენებლის დაბადების დღეს და ასე შემდგომ და ამ დროს შეიქმნა ისეთი ვითარება, რთული ვითარება რუსეთის მასშტაბით და საქართველოში, რომ შეიძლება დაფინანსების საკითხი არ მოგვარდეს. ახლა ძალიან დიდი სირთულეებია შექმნილი და ამ მასშტაბით და ხომ არ აჯობებსო, რომ გადავდოთო უნივერსიტეტის გახსნა 1918 წლის სექტემბრამდე და გაშრა ივანე. კაცო, მე რას მაწვალეთო მაშინ ამდენიო ხალხი педагогებად, ლექტორებად მოიწვია, ჩამოვიყვანე, მოდიან კიდევ და იქ სამსახურებს დავიდანებს და ერთ სიტყვით ძალიან ძიმედგომარეობაში და ისევ და ისევ კოტი აფხაზის გონება მახვილობამ გადაარჩინა და ურჩიეს ივანეს. მე ჩვენ ისინი დარჩნენ თავიანთ პოზიციაზე, მაგრამ თქვენ რომ შეგიძლიათ არა სახელმწიფო, არამედ კერძო უნივერსიტეტად გახსნათ ახლა ამ მომენტში და ეს დაუჯდა ზღუაში, როგორც იტყვიან ივანე ჯავახიშვილს და კერძო უნივერსიტეტის სახით, ქართული უნივერსიტეტის სახით გაიხსნა ის უნივერსიტეტი. მაგრამ ივანე რისი ივანე იქნებოდა, დიდი ივანე, თუ ვინმე იმას დაუკარგავდა რამეს. კოტი აფხაზი, როგორც სტუმრების მიმღები და დამხვედრი პიროვნება, ასე მოიყვანა მაინც უნივერსიტეტის გახსნის დღეს სათავეში და კოტი აფხაზთან მოდიოდა პირველი სტუმრები. პირველი სტუმრები და იზღებულობდა. შესანიშნავი ამბავია უნივერსიტეტის ისტორიისთვის. ასე აღმოჩნდა კოტი აფხაზე ისევ და ისევ გახსნის დღესაც კი ივანეს გვერდით და მისი ამის შესახებ ბოდიშ მოგეთეთ ძალიან კარგად არის, რა თქმა უნდა, ბატონ სერგო ჯორბენაძეს, ბატონ როინ მეტრევეს და სხვებს, რომლებსაც რამე დაუწერიათ უნივერსიტეტს. დია, მსმენელი გველოდება კიდევ ბატონ გელა, მოგესალმებით. ალო, გისმენთ ეთერში ხართ? ხო, გენეცელი, გისმენთ და მოგესალმებით ყველას. ჩემო ეგა, ჩვენი სტუმრის სახელი რა არის? ბატონი გელა საიტიზე გესაუბრებოდა. ბატონო გელა, არ მინდა გენეცელი, 80 წლის კაცი ვარ თითქმის. მე მაგდენი ვარ, ჩემო ბატონო. დია, ასე რომ არ გიგონო, მე ნორჩი ვარ. ძალიან საზიამო. ბატონო გელა, არ მინდა ამ ქვეყნიდან წავიდე, ისე სულ კითხულობ, ვაიც ვერ მივედი იმამდე, როს ვინმე ზუსტი პასუხს არ მიახლოებითი პასუხი მაინც მიხარ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აფხაზებმა რომელ საუკუნეში დაადგეს საქართველოს მიწაზე ფეხი? არა, ეგეც ახლა დღეს ჩვენ დღესაც აღნიშნავთ ისეც არ და ამ დღეს ახლა კიდე ვიღაცა გავაღიზიანოდა ეს აღნიშნა. რა თქმა უნდა, ის არის ერთ-ერთი ტომი, რომლებიც ხალხად ჩამოყალიბდა, ჩემო ბატონო, აქვს თავიანთი ენა და ამის შესახებ გადაჭრით ლაპარაკობს იაკობ გოგებაშვილი და ხაზგასმით ამბობს, როგორც ჩვენ გვეწყინება, რომ ენა ასე არ აღიარონ ჩვენი ენა, ისეც ეწყინებათ იმას აფხაზებს. ემა თავიანთი დამოუკიდებელი ენა აქვს. 1910 წელს, 8 წელს ლაპარაკობს ამას იაკობ გოგებაშვილი, დიდი იაკობი. ასე რომ მა თავი ეს თავისი ენა აქვს, სვანებსაც თავისი ენა აქვს, მეგრელებსაც კი აქვს თიბათა და ასე რომ მოფრთხილება უნდა, თუ კი იაკობ გოგებაშვილი უფრთხილდებოდა და დიდი ილია უფრთხილდებოდა მათებად, რა ქვია, ეროვნული მას სიამაყე ყველასა და ამდენად მათ ჩამოაყალიბეს. რა თქმა უნდა, თქვენ შესანიშნავად მოგეხსენებათ ისეც, რომ მათ თავიანთი დამწერლობა არ ჰქონდათ, ისეც ქართველი დამსახურება იყო, გულიაზე წინ მაჭავარიანი და სხვები იყო ხალხი, რომლებმაც ანბანი შეუქმნეს და სხვა. ამდენად ქართველები მათ ხელს უწყობდნენ. მე ის მათი სამთავრო სახლი შერვაშიძეებისო, რომ ვთქვით, ეს წოდებასავით იყო, ხო ბატი? და ესენის ღირსეული ეს იყვნენ ამ ხალხის, ამ ტომის წარმომადგენლები და
აღიარებული და ასე შემდგომ. ახლა ჩვენ იმაზე დავიწყოთ, ის როდის ჩამოყალიბდა და ესე უბიხები საერთოდ რამდენიმე კაცია გადარჩენილი დღეს, მაგრამ ამბობენ, რომ უკვე უბიხები იყო ხალხი, რომლებიც მათ გვერდში ცხოვრობდნენ, ჯიქები იყვნენ, ასე აფშილები იყვნენ და სხვა, ხო? ჩვენი სვანებიც შესა სვანებზედაც არ შეიძლება ხელი სამოგრა, მაინდამაინც ვიზახოთ ეს თავის ენა და აღიარებული ესა და ესენა უნდა დავაფასოთ. ეს არის ქართველური ენა. ქართველური ენა. ისე როგორც ჭანურა მეგრული არის ქართველური ენა და ამაზედაც არ შეიძლება გამაღიზიანებლად ვიღაცებზე ვიმოქმედ. ასევე აფხაზური ენაც და ამდენად ამის ისა გამაღიზიანებლად ჩემო ბატონო, ჩემო თანატოლო არ მინდა რომ ესენი დღევანდელ დღეს მითუმეტეს კიდევ გამაღიზიანო ხალხი. კიდევ ერთი მსმენელი და შემდეგ უკვე შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. ალო, მოგესალმებით, ეთერშიც ვარ. გამარჯობათ. მოგესალმებით. აი მე ვიცი რომ აი შერვაში ძეებისთვის რომ გეთქვათ რომ თქვენ სახათო ქართველები არახათო ხმალს იშიშლებდნენ და შერვაში ძეები ძირძველი ქართველები არიან და მაშინ მეგრელიც არ ყოფილა ქართველი და სვანი. არა, ეგ უკვე არ გვინდა ეგეთ რაღაცას, ვინც ეგ პროვოკაციული რაღაცები არ გვინდა. არ გვინდა შესანიშნავად ვიცი ჩვენ. აფხაზი ისეთი ქართველია როგორც მეგრელი, გურული და იმერელი და ასე შემდეგ. და საქართველოს მაცხოვრებელი ეს არის ხალხია და თავის ისაა და ამაზე მაგის ხელახალი გაღიზიანების ამბავზე ვილაპარაკებ და სამეცნიერო კონფერენცია როცა იქნება ასად. მაშინ შეიძლება უფრო სხვანაირად ისეც მივცეთ ინტერპრეტაცია. თუმცა აშკარად დღევანდელმა თარიღმა განაპირობა ჩვენი საუბრის აი ამ მიმართულებით წარმართვა. ბატონო გელა, დიდი დრო აღარ ხრჩება სულ რაღაც ოთხი. მე ხო პასუხის აღმოსვლას მომიყვანე დაგრა. ბატონო, რას დაწერე? დე, ოთხიოდე წუთი, თუმცა არ შეიძლება თუნდაც აი ესეთი მოკლე შეფასების თვალსაზრისით ის პერიოდი არ ვახსენოთ, რაც საქართველოს დამოუკიდებლობის წლებს და კოტე აფხაზის დამსახურებას ეხება. იგივე ქართული ავტოკეფალიის, ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხი, ბევრი საკითხი, უამრავი საკითხი, რომელიც კოტე აფხაზის სახელთან არის დაკავშირებული. ჩვენ სათქმელიც ჰქონდა და უთქმელი ხდება დღეს, ვერ ვასწრებ დროის გამო და კოტე აფხაზი არის ის პიროვნება, მართლაც ის პიროვნება ბიზამისის გარეშედაც, რომელიც არის დიახ ქართული ეროვნული მოღვაწეთა რიგებში დაიკავებს და დარჩება როგორც დიდი მოღვაწე. ერთ რაღაცას მოგახსენებთ, რომ კოტე აფხაზე იყო ეროვნული საბჭოს მოწვევის ერთ-ერთი ინიციატორი, ეროვნული საბჭოს წევრი. იქიდან ის გახდა საქართველოს პირველი დამოუკიდებელი, საქართველოს პარლამენტის წევრი. ხოლო 1919 წელს დამფუძნებელი კრების არჩევნების დროს, როგორც ყველაზე პატარა პარტიის უპარტიოთა პარტია ჰქონდა სხვაშორის პარტიას ერქვა უპარტიოთა პარტია. რამდენიმე კაცი იყრიდა კენს და ვერ გავიდნენ იმაში დეპუტატებად. ის კი არა ივანე ჯავახიშვილი და ის მისი პარტიის ერთ-ერთი ჯგუფი იყო, ისინიც ვერ მოხვდნენ დამფუძნებელ კრებაში. დაახლოებით ისეთი სურათი იყო, როგორც დღეს აქვს, აგარ 200 პარტიას ყველას უნდა დაბუდადობა და ეს და გარეთ დარჩნენ ისეთი ხალხი, როგორც გითხარით ახლა ივანე ჯავახიშვილი, კოტე აფხაზი და სხვა დამფუძნებელი კრებების, მაგრამ არ განაწყნებულა კოტე აფხაზი. და ის რაც კი შეეძლო მას თამაშობდა თავის დიდ როლს. არ უნდა დაგვავიწყდეს ისტორიაში, მაინც აუცილებელია და უნდა ითქვას, რომ კოტე აფხაზი გახდა ის კაცი და ის პიროვნება, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა შეიმუშავა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი 1918 წლის 20 მაისს 5:10-ზე, რომ წაიკითხა ნოე ჯორდანიან დღევანდელი ახალგაზრდობის სასახლეში. იმის შემქმნელია. მეტი სხვას რო თავედავანებოთ, ანუ მისი განათლების დონე რამოდენა უნდა ყოფილიყო, რომ დამოუკიდებლობის აქტის შეადგინა ტექსტი და ის შემდგომ საფუძვლად დაედო საქართველოს კონსტიტუციას. დიახ, შემდგომ კოტე აფხაზი გახდა ის კაცი, რომელიც ბოლოს და ბოლოს ემიგრაციაში არ წავიდა. დიახ, მისი ოჯახი წავიდა ემიგრაციაში, ცოლი და შვილი გაუშვა და თვითონ დარჩა და ჩაუდგა სათავეში საქართველოს ეროვნული განმათავისუფლებელი კომიტეტს, ან მოძრაობას.
დამკურს. ესე გენიალური სიტყვა აქვს ბატონო გელა. ბატონო ანუ მიუძენ და უბნებოდნენ. ბატონო გოდა დაგზავს, ჩეკა დაგზავს, დაგიჭერს და წადიდა. კოტი აფხაზა რა უპასუხოთ, ესე დიდი მადლობა ზრუნველობისათვის კომიტეტს, მაგრამ მე არც დაწერა რა. საქართველოს ისტორიულად ეს არაზოს აქონდა რომ ომის დროს ღენერლები ბრძოლის ვერს ეს არის ზნეობრივი მაგალითი კოტი აფხაზისა რომელიც დაუტოვა მთელს ქართველობას და იოლად გაქცევა ემიგრაციებში და თავის გადარჩენა არსაც უნდა იკადროს ჩვენ მაგებად თანამემამულეობა და საცხოვრების იქყოვნა აქ უნდა დარჩეს უყველა და თავის სამშობლოსთან იღვაწოს ისე როგორც კოტი აფხაზი ბატონო გელა მაინც ვერ მოვასწარით ჩვენ ბოლომდე სათქმელი მაგრამ ეს იმას ნიშნავს კიდე ერთხელ უნდა მოგიწიოთ სწორედ აი ეს თემა ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ სხვადასხვა მიმართულებით იუბილესთან დაკავშირებით სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა ვიდრე დაგემშვიდობებით იმასაც შევახსენებთ ჩვენს რადიო სიმაზეს რომ დღევანდელი გადაცემის განმავლობით მოსმენა შეიძლება დღესვე ღამით 23 საათზე და 10 წუთზე ამავე ტალღაზე და დავასრულოთ კოტე აფხაზის სიტყვებით ჩვენ დღევანდელი გადაცემა მე ვკვდები სიხარულით რადგან ღირსი გავხდი საქართველოს სამსხვერპლოზე ზვარაკად მიტანისა ჩემი სიკვდილი გამარჯვებას მოუტანს საქართველოს დიდი მადლობა ბატონო Radio.